საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 27 იანვარს წმინდა მოციქულთა სწორი ქალწულის, ქართველთა განმანათლებლის, წმინდა ნინოს ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრესთან, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ ჩიოსთან, წმინდა სინოდის წევრებთან და სხვა სასულიერო პირებთან ერთად სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. Მსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელმა მრევლს ქადაგებით მიმართა, დააჯილდოვა სასულიერო პირები და დალოცა ვერულაშვილების გვარი. სახელითა, მამისათა, დაძისათა და წმინდა სასულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. Ჩვენს ეროვნულ დღესასწაულს, ნინოობას, წმინდა ნინოს ლოცვა, ეწეოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს. მე მინდა გავიხსენო ჩემი აფხაზეთში ყოფნის დრო. Იქ მოღვაწეობდნენ უდაბნოში ადამიანები, სასულიერო პირები და ხშირად ჩამოდიოდნენ ქალაქში და მიყვებოდნენ თუ როგორ მოღვაწეობდნენ უდაბნოში, აფხაზეთის უდაბნოში. Ert manazons konda aseti chveneba zminda nino gamoetskhada da utkhra mas rome tvesats davdivar tsel sakartveloshi da mkhadageb sakharebas es dresats გრძელდება ღვთისმადლით. წმინდა ნინო არტოვებს საქართველოს. მე მინდა გავიხსენო ჩვენი ოჯახი. ჩვენ სახლში ჰქონდა დიდი კუთხე ხატების. აუცილებლად იყო სამი ხატი, დიდი ხატები, საქართველოს დიდება. აი, მრავალი წმინდანი რომა, მამა ღმერთი და წმინდა ნინოს ხატი და სხვა ხატები. მე მქონდა ასეთი ჩვენება. მე მყავდა უფროსი ძმა თეიმურაზი და ახალგაზრდა გარდაიცვალა 28 წლისა. ის გამომეცხადა მე და მითხრა, მე ვკითხე, რომ ლოცულობ მეთქი ჩემთვის. რა თქმა უნდა, ლოცულობო, ეს ხალხიო, მიჩვენა საქართველოს დიდებაზე, დიდების ხალხზე. ეს ხალხიო, ყველა ლოცულობს შენთვისო. დიდება უფალს და მადლობა უფალს ამ დიდი წყალობისათვის. წმინდა ნინო არის მფარველი კაპადოკიელი. მე მიყვირს, ჩვენ ყველას გვიყვირს ასეთი
Norchi, Ahalgarda, Kalishvili, Rogor Zamovida, Asachore Ukakanashi, Magram, Chenunda Gwaksodes, Rogala Perich Deba, Tita, Tisla Zagurt Hevit, Da Es Chemizma. Теймуразе, как дават, да извалогенши, да ме викави имотахши, садаци си изва, да ме ме угнеба, ме викави мерве клаши, ме ме угнеба, Иракли, моди яхау, Иракли мерху отконецит. Биведи мастан, шехеде вин мой дао чвентану. Вина меткина, цминда нино. Чвен хирси гавлит, цминда нинос обца небеса. Шегетиот сминдани нас во свакуртхева. Чента нарц не. Бажил довер. Сам дело е бас. Деканози Арчил Аванишвили. Тажил довдеба меоре джурит. Сиос. Деканози Георги Угрехелидзе, ჯილდოვდება მიტრის დარების უფლებით. Ахсиос. Деканози Георги Санамашвили, დაჯილდოვდება მიტრის დარების უფლებით. Ахсиос. Деканози Антони Кикнавелидзе, გამშვენებული ჯვრის დარების უფლებით ჯილდოვდება. Ахсиос. Ахсиос, ахсиос, ахсио. Дгес лоцавт гварс верулашвилебс. Далоцвили икавит, кайхарет, кагамраулат мертво, даглоцот, чвентанарит. Срулият საქართველოს католикос патриархис лоцва куртхевит, мрелс кадагебит мимарта ахалкалакис кумурдоса да карис митрополитма Николосма. Сахелита мамисата, дадзисата, дасулиса цмидисата, чвентан арс хмерти. Დღეს არის განსაკუთრებული დღე, სრულიად საქართველოსათვის. დღეს არის ჩვენი მოციქულის, წმინდა ნინოს ხსენების დღე. დღევანდელ დღეს წმინდა ნინომ დაამთავრა თავისი მიწიერი ცხოვრება და გადაინაცვლა ზეცაში და მარადიულად არის საქართველოში და არა მარტო საქართველოში, იმიტომ რომ წმინდა ნინო საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ და მსოფლიოს ეკლესიამ შერაცხა მოციქულთა სწორად. Იგი არის სწორი მოციქულთა. იმიტომ რომ მან მოიტანა ქრისტეს სიტყვა ამ ქვეყანაში, რომელშიც რა თქმა უნდა იცოდნენ, უკვე გაგონილი ჰქონდათ ქრისტეს შესახებ, იმიტომ რომ ჯერ კვართი ჩამობრძანდა ქრისტესი პირველ საუკუნეში, ხოლო შემდეგ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წილხვედ ქვეყანაში, ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა თავისი ხატი გამოატანა წმინდა მოციქულ ანდრიას. Წმინდა ანდრია მიქადაგა საქართველოში დაარსა პირველი საეპისკოპოსო
მაგრამ როგორ ჩანს საქართველოს ელოდა კიდევ ერთ დიდ მოციქულს როგორც ლოცვებში არის ნათქვამი ანდრიას ხადაგებისა წარმართებაო ანდრიას ხადაგების გაგზელება იყო წმინდა ნინოს ხადაგება როდესაც სრულიად ახალგაზრდა 14 წლის ქალწული მოვიდა საქართველოსში ხელში ეჭირა ვაზის ჯვარი რომელიც ახლა ჩვენს წინაშეა დაბძანებული გონება ვერ იწევს აი ამ საოცარ საიდუმლოებას როგორ შეიძლება ჩვენ დღეს შევეხოთ იმ ჯვარს რომელიც ხელში ეწირა წმინდა ნინოს რომელიც შემოვიდა საქართველოსში და ამ ჯვრით მოიარა მან საქართველო ჩამოვიდა მცხეთაში იქადაგა და მისი ქადაგების შედეგად საქართველო გახდა ქრისტიანული ქვეყანა საბოლოოდ უკვე გამოცხადა ქრისტიანობა როგორც სახელმწიფო რელიგია დღეს განსაკუთრებული დღე არის წმინდა ნინოსთვის, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს წმინდა ნინოს შეუსრულდა ის პირობა, რომელიც იესო ქრისტემ მას მიცა თავის დროზე. როდესაც იგი შემოვიდა საქართველოში, საქართველოში იგი შემოვიდა სომხეთის გავლით და სომხეთში თქვენ იცით ეს ისტორია, როდესაც იგი რიფსიმესთან და გაიანესთან ერთად სომხეთში დააპატიმრა სომხეთის მეფე თრდატმა რომელსაც უნდოდა რიფსიმეს რომელიც იყო პრინცესა საფრანგეთის მისი ცოლად მოყვანა და მან უარი უთხრა და შემდეგ მან აწამა რიფსიმე გაიანე და 35 ქალწული მათთან ერთად მათი მხლებლები ღვთის განგებით წმინდა ნინო მაშინ ეს იყო მაისის თვე და წმინდა ნინო მაშინ უფალმა უფლის ლოცვაკურთხევით უფალმა დაფარა ასკილის ანუ ვარდის ბუჩქში და მაშინ აყვავებული იყო ვარდი, ვარდის სურნელება იყო საოცარი და ამ ბუჩქებიდან წმინდა ნინომ დაინახა ამ წმინდა მოწამეების სულები როგორ ადიოდა ზეცად. და წმინდა ნინო მიტირა და სთხოვა უფალს, მასაც მოუნდა მათთან ერთად, ამ წმინდა დედებთან ერთად ზეცაში ასვლა ანგელოზების თანხლებით და მაშინ უფალმა ესეთი სიტყვები უთხრა, რომ შენ ჯერ უნდა იქადაგო საქართველოში. შენ ჯერ ღვთის სიტყვა უნდა მიიტანო საქართველოში და შემდეგ როდესაც გავა არამცირედი ჟამი და როდესაც დადგება ის დღე და მაშინ შეპირდა უფალი რომ შენც ასევე როგორც ანგელოზების თანხლებით შენი სულიც ასევე ამაღლდება ზეცად და ასევე იქნება ვარდის სურნელება და მართლაც დღევანდელ დღეს აი ამ შუა ზამთარში ბოდბეში სადაც აღესრულა წმინდა ნინო მისი აღსრულებისას მოხდა უდიდესი სასწაული და ყველა ვარდი კი თქვენ ალბათ თუ ყოფილხართ აუცილებლად თუ არა აუცილებლად უნდა მოილოცოთ რა თქმა უნდა ეს მისი საფლავი და იმ ხარეში საერთოდ აი ზაფხულში რო გაივლი ყველგან ყველა ოჯახში აბსოლუტურად არის სულ ვარდი ყავის აი სულ მუდმივად ვარდის სურნელებად და სულ და აი ამ ზამთრიან სუსხიან დღეს აყვავდა ყველა ვარდი რაც იქ იყო და ესეთი საოცარი სურნელება იდგა, როდესაც წმინდა ნინო უფალმა აიყვანა ზეცად. წმინდა ნინო არის საქართველოს მოციქული არა მარტო იმიტომ, რომ ისტორიულად იქადაგა, არამედ იმიტომ, რომ სულ ქადაგებს. და მე მინდა მოგითხროთ დღეს იმ ტრადიციის შესახებ, რომელიც მისი უწმინდესობის და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვაკურთხევით აღდგა, დაწესდა და აღდგა საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ მე თვითონ ვიყავი ამისი მოწმე, მე თვითონ ჩემი თვალებით, ჩემი ყურებით მოვისმინე პატრიარქის ქადაგება, როდესაც იგი 1988 წელს დაბრუნდა ჯავახეთიდან, ეს იყო მისი პირველი მოგზაურობა, ეს იყო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის პირველი მოგზაურობა ჯავახეთში მრავალი საუკუნის შემდეგ. იმიტომ რომ საუკუნეების მანძილზე იქ ძალიან ძიმე ვითარება იყო, იქ საერთოდ მეჩვიდმეტე საუკუნის მერე ეპისკოპოსი აღარ იყო საერთოდ ჯავახეთში და შემდეგ კი მოგეხსენებათ ეს კომუნისტების პერიოდი იყო და აი პირველად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და ეს იყო ღვთის მადლით ჩვენი უწმიდესი და უნეტარესი ილია მეორე მას მიეცა საშუალება რომ ემოგზაურა ჯავახეთში. ჯავახეთი მაშინ იყო სასაზღვრო ზოლში, ეს იყო სამხედრო ნაწილის მიერ ჩაკეტილი აბსოლუტურად იქ მოხვედრა იყო პრაქტიკულად შეუძლებელი
და სანამ საგანგებო დონეზე არ შეთანხმდა პატრიარქს ერთხელ უნდა და კიდევაც ისე შეშლა და არ შეუშვეს საბჭოთა ჯარებმა და ბოლოს დიდი შეთანხმება იქნა მიღწეული და 1988 წელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მიმოგზაურა ჯავახეთში და მე მახსოვს როდესაც იგი დაბრუნდა აქ ამ ტაძარში სიონის ტაძარში მან წარმოთქვა ქადაგება მეც თქვესავით ტაძარში ვიდექი მე მაშინ რევლი ვიყავი ტაძრის და ვიდექი და უსმენდი მის ქადაგებას და მან თქვა როგორი მოგზაურა ჯავახეთში როგორი მოგზაურა სოფელ ფოკაში და როგორი ნახა წმინდა ნინოს სახელობის მე-11 საუკუნის ტაძარი და როგორ მოგვიყვა ჩვენ აი როგორ ნახა ის ადგილები საიდანაც წმინდა ნინომ დაიწყო მოგზაურობა საქართველოში და მან თქვა რომ დადგება დრო და მორწმუნეები ფეხით ივლიან წმინდა ნინოს გზაზე ფარავნის წმინდა მცხეთამდე ფარავნის ტვაზე წმინდა ნინომ კითხა მცხემსებს სად არის მცხეთა სად არის საქართველოს დედაქალაქი სადაც ინახება უფლის კვართი მან იცოდა ეს კვართის სანახაო ჩამოვიდა საქართველოში და მცხემსებმა უთხრეს რა ეს არის ტბა რომელიც გარდაედინება ეს არის მართლაც უნიკალური ტბა იმ ხრივ რომ ეს არის უდიდესი ტბა საქართველოში იკვებება მარტო მიწისქვეშა წყლებით და მასში არც ერთი მდინარე არ ჩაედინება და გადმოედინება ამ ტბიდან მდინარე აქედან იღებს სათავეს მდინარე მტკვარი ფარავნის მტკვარი და მან უთხრეს რომ აი გაყვები ამ მდინარეს და მართლაც წმინდა ნინო აი სრულებით უცხო ქვეყანაში სრულებით უცხო ხალხში მარტო ან იმ დროს ფარავნის ტბა დაფარული იყო ფარავნის ტბის ტერიტორია ტყე იყო დიდი და როგორც ვახუშტი ბაგრატიონი წერს ნადირითა და ფრინველით სავსე და აი წარმოიდგინეთ აი ესეთ ველურ ბუნებაში ხალხშიც რომელიც აი სრულებით უცხო იყო მათთვის იქ ყველა მხარეში არ იყო ბოლომდე ქრისტეს ნათელი შესული და იგი გამოუყო ამ დინარეს და როგორც წერია მის ხოვრებაში სანამ დინარე აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ მიედინებოდა აი ამ პერიოდში ძალიან გაუჭირდა მას სიარული ხოლო როდესაც დინარე მკვეთრად იცვალა მიმართულება ეს არის ქალაქ ახალციხეში როდესაც მთელი 105 გრადუსი ტრიალდება მდინარე და უკვე დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ მოედინება შემდეგ მას გაუიულდა შემდეგ მან გაიცნო ადამიანები რომლებიც დაეხმარნენ ჩამოვიდა მცხეთაში და აი 1988 წელს პატრიარქმა თქვა რომ დადგება დრო და დაიწყება ეს მოგზაურობა და მე მაშინ ვფიქრობდი რომ ალბათ ჩვენი შვილთა შვილები თუ მოესწრებიან ამას და სულ რამდენიმე თვე გავიდა ამის შემდეგ და ეს იყო 1989 წელი და განსაკუთრებით ეს 9 აპრილის ამბები იყო მაშინ ქვეყანაში ძალიან დიდი პროცესები ხდებოდა და უწმინდესმა და უნეტარესმა დანიშნა ჯგუფი დანიშნა ეს მოგზაურობა და მეც ღვთის მადლით ღებულობდი მონაწილეობას ამ მოგზაურობაში ამ პირველ მოგზაურობაში და ეს იყო საოცარი გამოგვიძება მთელი საქართველოსი ეს იყო საოცარი დღეები როდესაც ჩვენ მოდიოდით ფეხი წმინდა ნინოს გზაზე და მოდიოდით თქვენ იცით რომ იმ ხარეში არაქართული მოსახლეობაა და პირველი ქართული სოფელი რომელიც შეგვდა ეს იყო სოფელი ხოსპიო ახალქალაქის რაიონის და თან ისე მოხდავთ ის განგებით რომ აგვებნა გზა ღამე იყო დავიკარგეთ და მთელი სოფელი იყო გამოსული ჩვენ საძებრად ჩვენი ჯგუფი საძებრად და ღამის 3 საათი იყო დაახლოებით ფთაზე მოგვიწია მთიდან ჩასვლა სოფელში და აღდგომის დღეები იყო და მთელი სოფელი იყო გამოსული ჩვენ შესახვედრად და პატარა ბავშვებიც არავის არ ეძინა სოფელში აი თვეების ბავშვები ეჭირა დედებს ხელებში ჩირაღდნებით ანთებული ჩირაღდნებით დაგვტენ და მაშინ პირველად გავიგეთ რომ აღდგომის მისალმებით აღდგომო მისალმება ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად აღსდგა იმ ხარეში იყო შემორჩენილი ტრადიცია რომ 40 დღის განმავლობაში ყოველ დღე ესე ესალმებოდნენ ერთმანეთს და აი ამის მერე ჩვენ გავიგეთ რომ თუმე და ჩვენ ახლა ამას ვაკეთებთ რა თქმა უნდა ყოველთვის და ესე დაგვხვდა ეს სოფელი და აქ მაშინ მოითხოვეს ნათლობა და ჩვენ დავიბარეთ ესენი ტაძარში პატარა ვარცლი მოიტანეს მოსანათლად იმ ოჯახში სადაც ჩვენ ვიყავით და რომ მივედი თელი სოფელი დაგვხვდა ვისაც ნათლობა უნდოდა და მაშინ უკვე დავდექით საოცარი მის წინაშე როგორ შეიძლებოდა ესე ტაძარში თელი სოფელი მოგვენათლა და მაშინ ერთ-ერთ ჩვენს ვინც ჩვენ ჯგუფში იყო მოძღარი ეს იყო мама ტარიელი мама ტარიელმა ესე იგი თქვა რომ ვაკურთხოთ წყალი ვაკურთხოთ დინარე მეუფე დანიელი ხელმძღვანელობდა მაშინ იგი იყო мама დავითი ამ ჯგუფს და მერე შემდეგ მეუფე დანიელი არის მისიისა და ევანგელიზაციის განყოფილების თავმჯდომარე მე ვარ მისი მოადგილე 91 წელს დაარსდა უკვე და აი მაშინ ჩატარდა ეს პირველი ნათლობა მოინათლა მთელი სოფელი და შემდეგ აქედან მოყოლებული უკვე აი ესე მოინათლა აი ესეთი წესით შეიძლება ითქვას სრულიად საქართველოს და ეს იყო ჩვენი პატრიარქის
მრავალი ლოცვა-კურთხევიდან ერთ-ერთი საოცარი ლოცვა-კურთხევა, რომელიც დღემდე გრძელდება მოგზაურობა წმინდანინოს გზაზე და პირველი რამდენიმე წელიწადი, როდესაც პატრიარქი ჩამოვძანდებოდა ხოლმე ფოკაში, რომ 1 ივნისს აღსრულებულიყო მსახურება, ეს არის 2100 მეტრის ზღვის დონიდან და ამ დროს იქ არის ზამთარი, ხშირად თოვლი ყოფილა ამ დროს. როდესაც წმინდანინო მოვიდა საქართველოში, მან თოვლი ნახა და იტირა სიმწრისაგან და პატრიარქი ჩაუძანდებოდა და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე პირადად მე ვესწრებოდი და მინდა გითხრათ, რომ აი ჩამოვიდოდა საღამოს პატრიარქი, საღამოს 6 საათზე და დაუშვებდა საშინელ წვიმას, თოვლს, ეს აი ზედიზედ ხდებოდა რამდენჯერმე, რასაც მე თვითონ შევესწარი. არ ვაჭარბებ სრულებით. საშინელი მაგალითად აი ერთ-ერთი მახსოვს კაფეო ჩამობძანდა და სულ რაღაც 10 მეტრი ღია ცისქვეშ იყო ტრაპეზი და სულ რაღაც 10 მეტრი მანძილზე გაჩერდა მანქანა და სანამ პატრიარქი მივიდა მანქანიდან ტრაპეზამდე რომ ხეოდა დასველდა მთლიანად. ისეთი წვიმა იყო და იქ ახლოს გაშლილი ჰქონდა დიდი კარავი, მეორე დღეს ტრაპეზი უნდა ყოფილიყო დიდი სამხედრო კარავი და თქვა რომ გადავიხადოთ პარაკლისი კარავში და შევედით ყველანი პარაკლისის გადასახდელად და თქვა რომ თუ არ გადაიღებს წვიმა, ჩავიდეთ მანგლისში, ჩავატარო და მე ხვალ დავბრუნდეთ. ესე იგი დაიწყო პარაკლისი და უცებ ჩამოცხა საშინლად ამ კარავში, ისე ჩამოცხა რომ ზეით ამ კარავს აქვს სარკმელი, ეს სარკმელი გავაღეთ და იცით აი მართლაც ზღაპარში გეგონებოდა თავი. თითქოს აი ესე ზეიდან ჩამოიღვარა ესე პირდაპირ მზის სხივი ჩამოვიდა და აი როგორც ოქრო რო ჩამოიყრება, აი ესეთ ოქროსფერი თან ეს საკმევლის ყვამლი ხო ადიოდა და საოცარი სანახაობა იყო და აი სანამ დამთავრდა ეს პარაკლისი, გამოვედით და ისეთი სიცხე იდგა. ისე მზემ დაანათა, საღამოს 6 საათი იყო. რა ჩვენ რომ მივედით ტრაპესთან, აი ჩვენ სტუაცი ტრაპესი შრებოდა დავანთეთ სანთლები და მთელი წირო ეს მთელი უკაცრავად საღამოს ლოცვის განმავლობაში სანთლები ენთო, შემდეგ ღამის თევატარდება ყოველ წელს დღემდე დიდი კოცონი და ენთო და შემდეგ დილით პატრიარქმა ჩაატარა წირვა და ეს რამდენჯერმე გამეორდა ზუსტად ასე. და დღესაც აი 30 წელი გავიდა უკვე 29 წმინდანინოს დღესასწაულს აღნიშნავთ ფარავნის ტბაზე და ეს იქნება 29 მოგზაურობა წმინდანინოს გზაზე და ყველას გიწევთ. ყველანი დაგვიკავშირდით. ჩვენ გავუკეთებთ ორგანიზაციას ამ წმინდანინოს გზაზე მოგზაურობას. გვინდა რომ მიიღოს ყველა ეპარქია მონაწილეობა. ჩვენ გვინდა შევთავაზოთ ყველა მდელთავარს რომ თუნდაც ერთი დღე იარონ წმინდანინოს გზაზე, რომ წელს განსაკუთრებულად აღინიშნოს. და როდესაც ეს წმინდანინოს გზა მიმდინარეობდა, მაშინ ჩვენს პატრიარქთან მან თვითონ მოგვიყვა ეს, სოხუმიდან ჩამოვიდნენ, სოხუმის უდაბნოებიდან ჩამოვიდნენ დედები, მონაზვნები და მათ უთხრეს, რომ მათ არიცოდნენ ის, რომ წმინდანინოს გზაზე არის მოგზაურობა და პატრიარქს უთხრეს, რომ ჩვენ ქონდა ხილვა, რომ თეთრ ტანსაცმელში წმინდანინო დადის საქართველოში და ჩამოვედით სპეციალურად, რომ თქვენ ეს გითხრათ. და აი ესეთი იყო წმინდანინოს სიხარული, რომ მისი თაყვანისცემა აღდგა და ბოლოს არ შემილია არ გავიხსენო ეპისკოპოს გრიგოლ კაჭახიძის სიტყვები, რომელიც 1911 წელს წარმოთქვა ამ ტაძარში ამ დღეს ინოობის დღესასწაულზე. ეს არის მეტად ამაღელვებელი ქადაგება, როდესაც ეპისკოპოსი გიორგი კაჭახიძე ამბობს, რომ აი დღეს წმინდანინოს დღესასწაულზე სიონის ტაძრის იატაკი უმეტესად უცხოელებს უკავიათ. არის მის არსად ქართული გალობა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დადგება დრო, როდესაც ქართველი ხალხი გაიხსენებს წმინდა ნინოს დღესასწაულს, დაიწყებს წმინდა ადგილებზე სიარულს, მოინახულებს მის საფლავს ბოდბეში, მოინახულებს მის მაყოვანის ბუჩქს ცხეთაში და მაშინ წმინდა ნინო ზეციდან გადმოხედავს საქართველოს და ეტყვის: გიხაროდეთ ქართველებო, დღეს დიდება უფლისა თქვენზე და გამოვწყინდა. და ესე ამბობს მერე, რომ და ჩვენც მაშინ საფლავებში გავიხარებთ. დღეს არის სწორედ ეს დღე. დღეს ღვთის მადლი და განგებით უკან გვაქვს ჩვენი პატრიარქის 40-წლიანი მოღვაწეობა. უკვე 41 წელია. 41 წელია მისი პატრიარქობის და
წმინდა ნინოს დღესასწაულსაც უკვე მერამდენეჯერ აღნიშნავთ, უკვე 51 დღესასწაულია მისთვის და მინდა გითხრათ, რომ ეს არის წმინდა ნინოს განსაკუთრებული ლოცვა-კურთხევა, რომ ჩვენ ასეთი პატრიარქი ყავს, რომელიც ნამდვილად ჭეშმარიტად თვითონ არის მოციქულთა სწორი. ეს არის პატრიარქი, რომლის ხელში საქართველო გახდა სრულებით სხვანაირი. ის სიტყვები, რომ სიონის ტაძარი იყო ცარიელი, როდესაც ჩვენი პატრიარქი გახდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ჯერ კიდევ იყო ძალაში. ჯერ კიდევ სიონის ტაძარი იყო ცარიელი სრულებით. და ის შემდეგ სიონის ტაძარი გაივსო. და შემდეგ სხვა ტაძრები გაივსო. შემდეგ სამების ტაძარი აშენდა და სრულიად საქართველო გაივსო მორწმუნე ადამიანებით. და დღეს ნამდვილად წმინდა ნინოს უხარია და ჩვენს წინაპრებსაც უხარიათ. და მე მინდა განსაკუთრებით ჩვენს პატრიარქს მიულოცო ეს დღე, იმიტომ რომ ეს არის მისი დიდი შრომის, დიდი ლოცვის და მისი საოცარი ღვაწლის შედეგი. ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არც ღმერთი.